საქართველო მე ამიტომ რომ მხოლოდ სამეცნიერო საზოგადოება არის საქართველო მიიღო უნიკალური საჩუქარი ალიო კობალიას მეორე ლექსიკონის სახით. მე არ ვიცი თქვენ იცნობ თუ არა ამ ლექსიკონს და ნუ ვიცი რომ ნაწილი იცნობს, მაგრამ რაღაც აი ძალიან გულმოწყდება რომ აი ასე არ შეგკრიბეთ და კიდევ ერთხელ ვამბობ თუ შეიკრიბეთ და მე რამე რაღაცა გამორჩა ბოდის მოგახსენებ. იმიტომ რომ ეს წიგნი ალიო კობალიას მეორე ლექსიკონი არის სრულიად უნიკალური, აი აბსოლუტურად რაც მე ვიცი ყველასგან გამორჩეული და გამორჩეული უამრავი მიზეზის გამო, აი ენობრივი ინტერფერენციის თვალსაზრისით. აი პირადად მე ეს მონაკვეთს ჩემს გერმანში, აი ალიო კობალიას ლექსიკონის მიხედვით რვა სხვადასხვა მიმართულებით სამუშაო ჩამიტრებული. მე კიდევ ერთხელ ვამბობ ხაზგასმით, რომ ლაზერმა უნდა იგრძნოს საქართველოს და ორგანული ყავში კუთვნილება ჩვენთან, მაგრამ როგორ, რანაირად, ეს არის სხვა სახელმწიფო, ჩვენ ვარ სხვა სახელმწიფო, ცალია ეს ისტორიულად ქართული ტერიტორია, ისე როგორც ტაო-კლარჯეთი, მაგრამ მსოფლიო ეს გადანაწილებულია და იმ რუკაზე, რომელიც ვთქვათ საქართველოს სამხრეთით დამკვიდრდა, მე პირადად დიდ ხანს ვილებებს არ ველოდებ. რა თქმა უნდა, აფხაზეთის და სამაჩაბლოს მმართველებს ეს უკვე რამდენიმე წლის და შეიძლება მაქსიმუმ 10 წლების საკითხი არის დაბრუნება თუ არა ეს ტერიტორიები, მაგრამ მეტყველება, როგორც მე აფხაზეთში ისმის მეგრული, ისევე ისმის თურქეთში ლაზურის. რასაც სჭირდება პატრონობა, სწორი ეროვნულ პრინციპებზე და სახელმწიფო პრინციპებზე დაფუძნებული. მაკარონა ამბობს ლაზი, მაკარონა ამბობს მე, მაკარონს არ ამბობს. ეს ხო დამოუკიდებლად მოხდა. რაც იმაზე მიუთითებს, რომ სისტემა ერთია. ანუ ენობრივი კანონები ერთნაირი მუშაობს დღესაც ლაზურში და მეგრულში. დღევანდელი შეხვედრა მიეძღვნა დიდი ქართველი ტომის ლაზი მოღვაწის ალი თანგელავას ლექსიკონის პრეზენტაციას, რომელიც 1949 წლიდან 1985 წლამდე ქმნიდა ამ დიდ ლექსიკონს. ჩემთვის საამაყოა ის, რომ მე მერგო წილად მერგო ეს ბედნიერება გამომეცა ეს ლექსიკონი, რომელიც მასალების სახით 40 დიდ სკელდანია რვეულში განთავსებული. 2009 წელს ჩვენ შევქმნით მისი ელექტრონული ვერსია და უკვე დღეს თბილისში, შემდგომ ბათუმში, ახლა კი ზუგდიდში შევძენით მისი წარდგინება დაინტერესებული კითხვებით. ეს არის პირდაპირ გზამკვლევი ლაზურის სამყაროსკენ, რომელიც გახლავთ ორგანული ნაწილი საერთო ქართული ერთიანობის. და მე ვთვლი, რომ აუცილებელია სწორედ ინტელექტით და ცოდვით და კვლევებით, სამეცნიერო კვლევებით და კვლევებზე დაფუძნებული შედეგები სამეცნიერო კვლევებით მივიდეთ ლაზებთან და უთხრათ მათ სიმართლე. მართალია ის დღეს ამბობს, მე ვარ ლაზ. ეს უკვე კარგია, რომ ის იცავს თავის ლაზურს და ვთვლი, რომ საქართველოსთან მიმართებაში მისთვის ყველა სხვა აუცილებლობასთან ერთად ერთ-ერთი უძირესი გახლავთ, რომ ჩვენთან, ჩვენს კუთხეშიც არსებობდეს პატარა